გამარჯობათ, როგორ ხართ აბა, როგორ გიკითხოთ? ჩვენ კარგად ვართ. ხო, ვცდილობთ უფრო სწორად, იმიტომ რომ მარიკუნა ცოტა მგონი იწყებს ახლა ნელა-ნელა. იწყებს ნელა-ნელა. დაიცადე. მე ნელა-ნელა იწყებს გაციებას, იმიტომ რომ დღეს როადგა. დღეს როადგა, ცხენა სისველი მოსდიოდა და ეხლაც კიდევ და ესას ჭყიალებს, ამებ ჭყიალდა თვალები. ხო, მოვიდა გუშინც ნაძვისხე. ავაწყვე. Ну, тогда გადასარევი არ არის, მაგრამ ასლარს პირობაზე მეტი რა მინდოდა. მეტრა ნახევარი არის, აი. მე მამაზე ეს ფოტოშორის არ არის ძალიან ცუდი. კიდე მოყვს რაღაცები შესამატებელი და მე ვიყიდი და შევამატებ. ჩემი საქმე კარგად მიდის, თავს ვატყობ, რომ ცოტა ნელა-ნელა მოვდივარ დაბლა, მაგრამ ჯერ 28-ში რამდენი დღე გასული გავიკეთე და ესე მალიც ბევრს ვერ დავიკლებ, მაგრამ რო ვატყობ ჩემ თავს აშკარად, რა ვიცი რა. და ძალიან მიხარია სპათაშორის, იმიტომ რომ ძალიან კარგი შეგრძნება ყოფილა, რომ ეს ამხელა წონას ოდეს მე მოვიცილებდი, მართლა არ მეკვენა, ოცნებაშიც კი არ მქონდა ეს გავლილი. მე უნდა გამოვრდო ცოტა ხანი. ოცნებაშიც ვერ წარმოვიდგენდი თუ ოდესმე დედია გარი მეშვება ნაძვისხეზე მაგის დამაგრება როგორ შეიძლება. მარი სუცერკობის კერო აქვს თავი ისე რა ქვია. მე ხო შენ, აი შენ მოდი ხა. მოდი აქ უნდა განახო. აქ მოდი ვინ არის გაჩვენო. არ უნდა მაიმუნი. და იმას მომოდი ოცნებაშიც ვერ წარმოვიდგენდი თქო, მაგრამ ოცნებები ხდება თორემე და ეს მე ამიხდა. მოდი, აი მე მარია იაქ ფინალ მეტყვი. აი აი, აი მე ნახე, ნახე შენ გიძახიან, შენ გიძახიან. ხელზე რაღაცები უხატიათ ხელზე. აი. აი მე დავალოთ წელი უჩანს. სახში ისეთ ბილა, მარა რა ვირაციებს ამბობ, სტყობახში ცივდება. ხო, კიდე რის თქმა მინდოდა. ტუჩსა მკითხეს რომ რაშვებაო და ტუჩი ისევე ისე აქვს რაღაცა პროცედურა კი ჩაუტარდა კუზენაობის კლინიკაში. მაგრამ მე ღვიძლის ის გადავუმოწმე ჰერმენტები და ისევ ქონა ძალიან მომატებული თან ძალიან და დავანები შევწყვიტე ყველაფერს გაკეთება, იმიტომ რომ უკვე აღარ შეიძლებოდა. გუზერი უფრო მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე ვიდრე ტუჩი. მე რო გაიზრდება, ან ბოტოქს გაიკეთეს ბოლო-ბოლოდან, რა ვიცი, ან პლასტიკურს, ან რამეს, მაგრამ ექიმმა თქვა სანამ სახეზრდას არ დაასრულებს ოპერაციაზე არც კი ფიქროთო, არც ერთი ქირურგი არ მოკიდებსო ხელსო. ხო, და რა ვიცი, მეც დაველოდები. ან იგი გაიწოს რა, აღარ ვაპირებ. აღარ ვაპირებ. აღარ ვაპირებ, რომ იმას საქნა რა ქვია. რამე მესერ მივიყვანო კიდე, იმიტომ რომ თითქოს ყველას მომყავდა. იძახიან არ ქონია შემთხვევა, რომ ღვიძლის ჰერმეტები გაზრდილი იყოსო, მაგრამ ფაქტი რა არის, რომ ეგრე იყო წინა შემთხვევაში და ამ შემთხვევაში. ერასაკეთებ ახლა რა, მაგას ვერ მოხსნი. სადავიდა უყურეთ. ჩამოდი რა, ღრმაც მოდკავს ახლა ამისთვის ინგალაციები დამჭირდება უეჭვე. ახლა დღეს ქურში ვასხავყელს და შევასხმენთ. ნახ თუ არა და ხვალ ექიმი ჩვენი სახლში იქნება, აკერძოთ რომ დამყავს ხოლმე და მივაკითხავთ, კარგი ხანია არ ყოფილიართ, მისულები 1-2 კვირა არ და მოვენატრებოდით დედი. იმ გასაც ისე უყარვართ. წინაზე ქორწილში რა ვიყავით წასულები, სანამ ოპერაციას გავიკეთებდი. ეს მომზადებული მყავდა კაბა უკვე, ნანახი მქონა ყველაფერი და
ო თანამის ნათლის ხორცილი იყო და ვეღარ დავტოვე სახში და არადაც სუდათ იყო სიცოცხლე. არადაც სუდათ იყო სხვა გზა არ მქონდა. წავიყვანე მაინც. იქ ეტყობა მიცა სიცხე, მერე სუფრაზე რო ვიჭიქით. წამოვიყვანეთ ეგრევე მერე აღარ გავწევარ სუფრაზე. წამოვედით და ეგრევე იმ ექიმთან გა ეს იყო გამოპრანჭული, ჩვენს გამოპრანჭულები და კი არა სიდან მოდიხარ. ქორწილი და პედაპი თქვენთან. ძაი ვაფშე არ მქონა არაფრის თავი, იმიტომ რომ მაინც ბავშვი ესე იყო და აღარ დავტოვე სახში, იმიტომ რომ ჭირვე ყოლობდა, წაუსვლელობა კიდე არ შეიძლებოდა და წავედით მაინც და მე ექიმთანაც გამოვატარეს დავამშვიდე გული ფილტვები რომ კარგად ქონდა. მე ინგალაციები რაღაცები გამოვაკეთე უცებ, მაგრამ ეხლა ისევე იწყებს მგონი. რავი, ამ შაბათ კვირას თუ გამოკეთდა, თორედ ორ შაბათს ექიმთან ამარ წასასვლელი და რა იქნება, არ ვიცი, ალბათ მოუწევს მამის სახლში დარჩა. არ იქა დიდი დაამტვრი, მიდი ჩამოიღე და გადადევი გვერდზე. რა ადგინა ეგ მეტრო მანე მოიტანია? სია. ჩაიცფეხი დროზე. სასწრაფოდ ჩაიცფეხი და წავიდეთ. კარგად იყავით, რომ წავედი. ცოტა ხანი შემორბენა იყო. თორე ამის ხელში. ეხლა ხო, წავიდეთ. აბა კარგად იყავით, გაკოცეთ ყველას. მადლობა რომ იყურეთ.